მოგესალმებით ქარელის მუნიციპალიტეტიდან. ეს გადაცემა მე ვარ ფერმერია, მე ლალა ვარ. ჩემ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად ახლა ვიმყოფები დაბა აგარაში, აქ 1 ჰექტარ ტერიტორიაზე გაშენებულია ბლის ინტენსიური ბაღი და ჩვენს გადაცემაში პირველად საუბრობთ ამ კულტურაზე, ამიტომ ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ დარჩით ჩვენთან ერთად. Georgi Grdzelishvilia, ჩვენთან ერთად, ამარაჩვეულებრივი ბაღის მეპატრონე და ფერმერი. Დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. Მოკრეფა მიმდინარეობს ჩვენ ბაღში, უკვე მოსავალს ვიღებთ. Კრეფავები წყავს, გამყიდველებიც აქვს ჩვენი მოსავლის. ჩვენ პირველად ვართ ბლის ბაღში, აქამდე არ გადაგვიღია, ამიტომ ბევრი კითხვა გვაქვს და ბევრი საინტერესო ინფორმაციას მიიღებს მაყურებელი დარწმუნებული ვარ. მოგვიყევით იდეა როგორ გაჩნდა, რომ ესეთი ინტენსიური ბაღი გაგეშენებინათ. Როგორც კი სახელმწიფო პროგრამები დაიწყო, რომ უკვე თანადაფინანსებები იყო და ნერგი მომავალი იყო ასეთი სახელმწიფო პროგრამა, IAP-ენ კრედიტები წამოვიდა სახელმწიფოდან. Ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ცოტა რაღაც ჩვენც გაგვაჩნდა თანხა იმისა, რომ გაგვეშენებინა ეს ბაღი და სახელმწიფოს დახმარებითაც ხედავთ რა შედეგია, ეს მარტო ჩვენით არ არის, ეს სახელმწიფოს დიდი ძალიან კარგია, რომ ამ შესაძლებლობებს იყენებთ. კი, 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 რა თქმა უნდა, მარტო ეს ბაღი არა გვაქვს, ბევრამეში იმას ხენით. მაშინ სულ ადვილი იყო და ყველაფერი ისე ხდებოდა, რომ შენზე უნდა ყოფილიყო დარეგისტრირებული მიწისნაკვეთი და ამის შემდეგ საბუთები შეგროვებოდა, მიწის ანალიზი, ეს ყველაფერი შევაგროვეთ, შევიტანეთ სოფლის დანერგი მომავალში ასეთ პროექტი. ეს რამდენი წლის წინ ხდება? ეს იყო სადღაც 4 წლის უკან. ეხლა ეს 4 წლისაა არის, ცოტა მეტია, მაგრამ 2 წლიანი ენერგები ჩამოვიტანეთ. Ну, ეხლა უფრო მეტი უნდა სხმოდა ამ ბახს იმით, ну, თავისი წლოვანები და იმით, მაგრამ ყინვა იყო მაისის თვეში და დააზიანა საკმაოდ, გააცვინა ნაყოფი. Უშუალოდ ბალი როგორ შეარჩიეთ ამ კულტურამდე, როგორ მიხვედით? Რა, აქ უკვე საკუთარი გამოცდილება რო არა გაქვს, კითხულობ და იმის ვინ როგორ გირჩევს და ვინც ვისაც შემოქონდა იმან გირჩია, რომ ეს ჯიშებიო საკმაოდ კარგიაო და ჩვენც ვენდეთ. Და გამართლა. კი, კი, გამართლა, ვენდეთ, სხვა ვარიანტი არ გვაქვს. იმიტომ რომ ხეები დატვირთულია ნაყოფით, ნაყოფი არაჩვეულებრივია. მე დავაგემოვნე, კადრის მიღმა და ძალიან გემრიელია ყველაფერთან ერთად. Да энергиები როგორც მითხარით ჩამოდის იტალიიდან, ხო? რომელი ჯიშია კონკრეტულად? ორი რეჯინა გვაქვს, ორი ჯიშს აქვს ჩვენ, მაგრამ არის სხვადასხვა ჯიშები, რომლებიც რო ზოგი ცოტა უფრო ადრე მოდის, ცოტა ნაგვიანებია. Ну, атианат ეხლა ვერ გამონაწილეთ ერთი. შეგახსენეთ რა ტერიტორია და ახლა? 1 ჰექტარია, სადაც ეს ბალია გაშენებული. ორი სახეობა გაქვთ სულ, ხო? კი, ორი სახეობაა. რით განსხვავდება ეს სახეობა ერთმანეთისგან? ერთი ცოტა ადრე შემოდის, ფერით განსხვავება, ერთი წითელია, მეორე შავია, ერთი ცოტა 10 დღით ადრე შემოდის, მეორე გვიან და ასე. ბალი ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს, ანუ პოპულარული ხილია შეიძლება ითქვას თან ამ პერიოდში განსაკუთრებით, თუმცა რამდენად მარტივია მასთან მუშაობა, ან რთული და რა რისკები არსებობს ამ კულტურის შემთხვევაში? ეს ისეთი ჯიშის ბალია, რომელიც რო გასვლას საჭიროებს, ისხლება, ჩვეულებრივ როგორც ხედავთ აგერ ჩვენი აგრონომია აგერ აქ და ის მე როგორც ახლა იმდენი არ ვიცი, მაგრამ როგორც ისა გადაჭრები უნდა დაპატრავება ტოტებს და გასხლით დაიწყება და ნუ წამლობა თავისთავად, ახლა ესე იოლი არა დაკვირვება უნდა სცენარეს აქ იწამლება ყველანაირი წამლები. Რა მოთხოვნები აქვს ბალს, რა პირობებს საჭიროებს იმისთვის, რომ კარგი ნაყოფი მოქცეს და უხვი? კარგი ნაყოფი რომ მოქცეს და უხვი, ყველაფერი უნდა ჩაეტვიო აგროვადებში. ყველაფერს თავისი აგროვადები. ყავთ აგრონომი ბაღში და როგორც აღნიშნეთ თქვენ და უშუალოდ აი ამ აგროტექნოლოგიურ პროცესებზე ვისაუბრებთ აგრონომთან ერთად მეორე ნაწილში. ახლა კი კრეფაზე გვესაუბრეთ თქვენ. კრეფაც არ არის ძალიან იოლი, როგორც შორიდანაც ჩანს, რომ
ძალიან ცოტა იკრიფება და ხარისხენად უნდა მოიკრიფოს, ბალი უნდა მოიკრიფოს თავის კუნწიანად, რომ ხარისხი ჰქონდეს, რომ მოწყვიტავ ის კუნწის გარეშე ის აღარ ვარგა. როგორც ვიცი ხშირად იმიტომ ამბობენ ბლის წარმოებაზე და მოშენებაზე უარს, რომ აი თვითონ ეს კრეფის პროცესი ძალიან შრომატევადია. და შრომატევადია და სხვა კულტურები ურჩევნიათ ხოლმე. კი, ვაშლი იოლი საკრეფია ბალთან შედარებით. ვერ თვითონ ადამიანი ვერ კაცი ვერ მოკრიფავს 100 კილოზე მეტი, ძალიან რთული საკრეფია. კუნწით რომ მოკრიფო, ამას ძალიან შრომატევადი სამუშაო. აი ხა ქალბატონებმა თითქმის ნახევარი ბაღი უკვე დაასრულეს და ნუ ეს დღევანდელი დღე არ არის. კი, სადაც დარჩა ნაყოფი. მოდი ვაჩვენოთ მაყურებელს, როგორ უნდა დავკრიფოთ ბალი. აი იქით. რა მაგარი ნაყოფია. აი კუნწიანად მოკიდეთ ძირში. აი აქვე კუნწით იკრიფება, კი. მერამ ხელანაყოფია. წამლობით ღონისძიებებს, რა ინტენსივობით? ძალიან ბევრი წამლობაც არ არის საჩირობლისთვის, ძირითადად ჭიაზე და ანუ არ უნდა შემეშინდეს ნაყოფი. არა, არა, მაგით. პირდაპირ ხიდან, ხო? ეკოლოგიურად სუფთა რომ ვთქვათ. უგემრიელესია. კი. დაინტერესებულ პირებს როგორ შეუძლიათ კონკრეტულად აი ენერგიის შეძენა? მე ეს ძირიში აგროკომმა ჩამომიტანა, არის ისეთი აგროკომი. მიოდი გამოვწერე რა. და საშუალოდ ღირებულება რა არის ერთ ენერგიის? ეს 4-5 წლის უკან დაჯდა სადღაც 22 ლარი. თავის ჩამოტანით ადგილზე მოტანილი. ერთ ენერგიის ღირებულება. თითო ძირის ღირებულება 22 ლარამდე ავიდა. 6 ევრო გადავიხადეთ ადგილზე 6.5 და ადგილზე დამკნული ჯიშები აფიღებს, მაგრამ რამდენად გამოძგება არ ვიცით. რა პერიოდი გაქვთ იმისთვის, რომ ბაღი ბოლომდე გამოკრიფოთ? კრეფის პროცესი, თქვენ წარმოიდგინეთ, თითო ადამიანი თუ 100 კილოს მოკრიფავს, ეხლა 1000 ძირია. და სადღაც 25-30 ტონა უნდა მოიკრიფოს გექტარზე. დიდი რაოდენობით შახელი სჭირდება, რომ გამოკრიფოს. და ნაყოფი ამ დაზიანდება. და ნუ ეგ სავისავად, რომ არ გაფუჭდეს წლის მოსავალი, რომ არ გაფუჭდეს. ფასები და რეალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ამას მოგვიანებით დაუბრუნდებით ამ თემას, ახლა გადავინაცვლებთ აგრონომთან და უშუალოდ აგროტექნოლოგიურ პროცესებს გავივლით. კი ბატონო. ბატონგელა, როგორ ხდება ბლის ბაღის დაგეგმვა? საიდან ვიწყებთ? პირველი პროცესი რომელია? და რას ურჩევთ აი ამ ადამიანებს, იმ ფერმერებს, რომლებიც ახლა იწყებენ ამ საქმეს ან აინტერესებთ? პირველ რიგში ვითვალისწინებდი რაიონის კლიმატურ პირობებს. მოგეხსენებათ ფერმერს დღეს, სადაც იმყოფებით ბატონ გიორგის გაუმართლა, რადგანაც ბას შედარებით ნაკლები წაყინვა მოხდა. და მშვენივრად ასხია. დაახლოებით ამ ბაღიდან რამდენიმე კილომეტრი, შეიძლება ვთქვათ 3 კილომეტრი, 5 კილომეტრი, 3000 ძირიანი ბაღები აქვთ ფერმერებს და 3 კილოგრამიც ვერ მოკრიფეს. ეს მოხდა გაზაფხულის წაყინვები. ეს ადგილები ხასიათდება ასევე სეტყვით. ფერმერს აქვს იმის საშუალება, რომ ბლისგან აღებული შემოსავლით მომავალში გადაფაროს დამცავი ბადეები გაუკეთოს. ეს ამ შემთხვევაში არ გვაქვს აქ, ხო, დამცავი? ამ შემთხვევაში არა გვაქვს, მაგრამ რომელ კულტურასთანაც სიმაღლე არის დაკავშირებული, შესაბამისი ბოძები და ბადეები უნდა იმ კულტურებზე მოხდება გადაფარვა. ნიადაგია გასათვალისწინებელი აუცილებლად. ნიადაგი უნდა აკმაყოფილებდეს ბლის მოთხოვნებს. ხედავთ, რომ საუკეთესოდ ასხია. ამ ყველაფერს უნდა ნიადაგში იყოს ის ნივთიერებები სასუქების სახით მაქვს ხედველობაში, თუ არ არის, მაშინ უნდა შევიტანოთ. მიეწოდება წვეთოვნით, მიეწოდება ფოთოლით. გვაქვს კავშირი სხვადასხვა ფირმებთან. დღეს ფერმერთან ჩემი შუადგომლობით მოხდა დაკავშირება ფირმა აგროკომი. გერმანული პრეპარატებია, მოგეხსენებათ. ბალიც და ფერმერი სხვა ქლიავი ვაშლი ყველაფერი იმყოფება საუკეთესო მდგომარეობაში. ყველაფერს ამას უნდა ცოდნა, გამოცდილება, მაგრამ არის კიდევ ერთი რთული საკითხი. ეს არის ბლის სხვა ფორმირება. დიდ გამოცდილებას და პრაქტიკულ ცოდნას საჭიროებს.
დაკავშირებული საქართველოს მოგეხსენებათ აგრონომები ჭის თანაც ცოდნი აგრონომები სოფლის მეურნეობის სამინისტრომ პირადად მე გამატარა ტრენინგები ევროპის ამერიკის წამყვან სპეციალისტებთან მათ იმ ფერმერებს ვისაც არ აყავთ აგრონომები სხვის დაწყებამდე საზღვარგარეთის სპეციალისტები ყოველთვის ჩამოდიან ტრენინგებს ატარებენ ასევე პირადად მეც გამომდევარ ტელევიზიით და ვატარებ ბლის სხვა ფორმირებას არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რა თქმა უნდა ფერმერთან მუშაო და მისი შემოსავალი უნდა მაინტერესებდეს ეს არის მაღალი ფასი ამ მაღალი ფასის მისაღებად ჯიშის შერჩევაა სწორად საჭირო ფერმერს აქვს ბატონო გიორგის მაცივარი ეს ჯიში არის კორდია და რეჯინა აღნიშნული ჯიშები ტრანსპორტაბელობით ხასიათდება მაცივარში კარგი შენახვის უნარიანობით ხასიათდება მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში ჯერ კიდევ არის ეს ჯიშები გაშენებაში კვლევით ინსტიტუტმა მართალია შემოიტანა კიდევ რამდენიმე ახალი ჯიში გამოიცდება პირადად მეც ვარ დაინტერესებული ამ ასეთი ჯიშით რა თქმა უნდა არის საადრეო ბლის ჯიშები რომელიც კახეთის მარნეულის რაიონებში 12, 15, 18 ლარი დაფიქსირდა ამ გაზაფხულზე. ეს საკმაოდ კარგი შემოსავალია. ინტენსიური ბაღის გაშენების შემთხვევაში დაახლოებით ნერგებს შორის მანძილი რამდენია, რიქთა შორის მანძილი რამდენია? ამ ბაღში გამოყენებულია გიზელა 5 საძირე. ეს არის საზღვარგარეთული საძირე, ინტენსიური ბლის ბაღის გასაშენებელი საძირეა, რომელიც რიქთა შორის 2 მეტრი, ხოლო რიგებს შორის მანძილი 4 მეტრი. 4 მეტრი სრულიად საკმარისია ტექნიკით, ანუ ტრაქტორით შესხურებისთვის. მოკრეფის ბაქანმა უნდა გაიაროს და სხვადასხვა ასევე ხდება მოლჩირება. არის კიდევ სხვადასხვა საძირეები, მოგეხსენებათ, აქ ბოძებია გამოყენებული, მავთული, წვეთოვანი, ეს ყველაფერი ფერმერს ფასი დაუჭდა, რა თქმა უნდა, ბადეები მომავალში უნდა გააკეთოს. მე ურჩევ სხვადასხვა საძირეებს. არის საძირეები, რომლებიც საქართველოში იწარმოება, არ ითვლება ჯერ კიდევ მოძველებულ საძირედ. ეს არის კოლტი, მაქსმა 14, გიზელა 12. ასეთი საძირეები არ საჭიროებს შპალერს, არ საჭიროებს საყრდენს. საკმაოდ კარგი მოსავლიანობით ხასიათდება, შეიძლება კიბეები გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში. ტრაქტორზე მისაბმელი ბაქნები გამოვიყენოთ. ვისაც სურვილი აქვს რომ გააშენოს ინტენსიური ბაღი, დაახლოებით რამდენი ენერგიით უნდა დაიწყოს? რას ურჩევთ მას? დასაწყისში ფერმერს გავესაუბრები, მე როგორც ვიყავი სამინისტროს მრჩეველი, ვითვალისწინებდი ფერმერს რა ფინანსური შესაძლებლობა აქვს. არიან ისეთი დამწყები ფერმერები, რომლებიც ცხოვრობენ ქალაქში და მიწით არიან დაინტერესებულები, მათ აქვს დამატებითი შემოსავლები. მე ასეთ ფერმერებს არ ურჩევ, რომ პირდაპირ დაიწყონ ისეთი ძვირად ღირებული შპალერი, ასეთი ინტენსიური ბაღების გაშენება, რადგანაც უამრავ ადამიანს გამოაქვს სესხები. ერთ წელს დაისეთყვა, შემდეგ წელს მოხდა გაზაფხულის წაყინვა და ბანკიდან აღებული სესხი ვერ დაფარა. ეს ყველაფერი გასათვალისწინებელი იყოს. როგორც ხვდები ამ საქმეში ყველაზე მნიშვნელოვანი არის პრაქტიკული გამოცდილება. აგრონომთან კონსულტაცია. რის გარეშეც ალბათ ესეთი შედეგის მიღწევა ძალიან რთული კი არა, ხშირ შემთხვევაში შეუძლებელიც კი არის. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. წარმატებებს გისურვებთ. გადარჩევის პროცესი. კი, არჩევენ, როგორც ჩვენთან არ არის ესეთი დანადგარები, ეს არა ვართ ისე განებივრებულები, როგორც აი საზღვარგარეთ არის, რომ ხარის ხდება იმ დანადგარებზე, ხო, არ არის ჩვენთან, აქ ხელით ხდება, ჩვეულებრივი ძველი მეთოდია რა, ჩვენთან ესეთი რაღაცა ჯერჯერობით არ ვართ განვითარებული. საქართველოს არ არის ესეთი განს.
განვითარებული. მე ალბათ იქნება შემოვა ეს ყველაფერი ჩვენთანაც და ყველაფერი გაკეთდება ის. სამაციურე მაინტერესებს დაახლოებით რა ტევადობის გაქვთ და როგორ იყენებთ? მაციურს ჩვენი პროდუქცია ახლა თუ არ იქნება იმ შემთხვევაში რომ ჩვენი პროდუქტი გავიდეს საზღვარგარეთ და საქართველოს ფარგლებში რომ გაიყიდოს, მაშინ იმ შემთხვევაში ხო ვერ გავაფუჭებთ მოსავალს. შეგვაქვს მაციურში და თანდათან მაციურიდან იყიდება მე. გაქვს შოკური მაცივარიც როგორც? შოკური მაცივარიც გაქვს, ჩეულები, შემნახვის კამერები, შემნახველი კამერები, ხილის. რეალიზაცია სად ხდება თქვენი მოსავალი? საქართველოში, ძირითადად საქართველოში და რუსეთში გადის ძირითადად ჩვენი სხვა ევროპას არ არის ეს, რომ ევროპაში გავიტანოთ. კი იძახიან რაღაცებს, რომ ევროპაში გავიტანოთ. არის საჭირო რომ ევროპის ბაზარზეც გავიდეს თქვენი პროდუქტი. აქ სერტიფიკატები და საბუთებია ისეთი შეადგენი რომელიც რომ ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს ეს საბუთები, რომ სარეალიზაციო ფასი ადგილზე რა არის? ადგილზე აი ამ ბალის სარეალიზაციო ფასი არის 4-დან 6 ლარამდე. საკმაოდ მისაღები ფასია უფრო. კი, კი, ასეთი ფასი თუ იქნება, მე მგონი არც ზარალში არ იქნება ფერმერი და არც ფერმერი და მომხმარებლებისთვისაც საკმაოდ კარგი ფასია მე ვფიქრობ. კი, იმიტომ რომ აი ასეთ ნაყოფში თანაც გემრიელ და ნატურალურად სუფთად მოყვანილ ნაყოფში ნამდვილად ღირს ეს თანხა ვფიქრობ. ყველაფერად ახლა არ არის იქ რვალ არის ღირდეს ის ნორმალური ფასია. ადგილზე შეძენა შეუძლიათ თქვენთან? კი, კი, კი. დიან ადგილზე შეიძლება. კი, მოგზანდით. აი გადარჩევის პროცესში მინდა რომ მეც დაგეხმარა ცოტათი და მოგზანდით. მოგზანდით. ცოტა ხელ შეგიშლით და ცოტას დაგეხმარებით. აქ ირჩევა ორ სახეთ, რა არის აი მსხვილები, საღიმარცვალი. ეს არის როგორც წეღანა ვთქვით, რომ უკუნწოდ არ უნდა მოკრეფილიყო. ეს უკვე ვერ გადლებს ბაზარზე და საღებად ეს გაფუჭდება და ამიტომ ხოლმე ყოველთვის, ხო? ამ შემთხვევაში რას აკეთებთ ის რომელიც უკუნწოდაა დარჩენილი? ეს უკვე ჩვენი ზარალი. აჰა. ავტომატურად გადადის. ხო, ყოველთვის კრეფავებს რომ მოიკრიფოს ნაყოფი კუნწიანად. და აი ახლა ესეთი ხო ხდებით ეს არ გამოდგება. ზოგჯერ ეს ორი ერთად გადამბულია და ამიტომ ხან გაყოფენ ამას, ხან არ გაყოფენ და აქაც ხო ხდებით სხვადასხვა. ერთ ხე დაახლოებით რამდენ კილოგრამს გაძლევთ? სადღაც ერთი საუკეთესო ჯერჯერობით ჩვენ ხეებს არა აქვთ 30 კილომდე ასული და მეტი ჯერჯერობით არ მოусხია და ამის შემდეგ რომ ურძანდებით მეც თუ მოისხავთ ვიტყვით მეც. სიმართლეს ვიძახით. რა არის თქვენი საომავლო გეგმები? გავზარდოთ ჩვენი მეურნეობა. ფართობები შეიძლება. ფართობებზე დაურგოთ და გავამრავლოთ. შემნახველი ის მაცივარი არის 1000 ტონამდე. ამას თუ ტყვილა ხო არ გავაკეთებდით. ვაშლის ბაღიცა გვაქვს და ზოგი იქიდან ქლიავი გვაქვს, ვაშლი გვაქვს და ზოგი იქიდან, ზოგიდან ვავსებთ ხოლმე რა. მოთხოვნა როგორია ბაზარზე? მან მაღალია, კი, მაღალია, მაგრამ არ არის, აი როგორც გითხარი. კლიენტს უარი ეთქვა, რომ აღარ არის მე. წელს დაახლოებით რამდენს შევოდებით მოსავალს? მეორე ვერ მოვიდა, ამიტომ ყინვამ შეუშალა ხელი და ერთი 20 ტონამდე უნდა ავიდეს გექტარზე. და ის ხადამჩენია გისურვო წარმატებები. დიდი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გაფართოებულ ბაღში აუცილებლად დაბრუნდება ჩვენი გადაცემა. მოგზანდით. გისურვებთ უფრო მეტ მხარდაჭერას, ვისგანაც ამას საჭიროებთ და აუცილებლად წარმატებას და კარგ მოსავალს ყოველთვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღეს გადაცემა მე ვარ ფერმერი შემოქმედებითი ჯგუფი ქარელის მუნიციპალიტეტში დაბა აგარაში სტუმრობდა ბლის ინტენსიურ ბაღებს. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობა საინტერესო თემებზე და ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.